გამარჯობა, მე Citizen Central Park-ის გაყიდვების მენეჯერი მეკო იაკობიძე ვარ და მინდა გაგაცნოთ პროექტის მშენებლობის მიმდინარე სტატუსი. D ბლოკში რკინა-ბეტონის კარკასი, შიდა კედლების ამოყვანა, გალესვა, ბინების ელექტროდაქცევა და გარეპერიმეტრული ტიხრების სამუშაოები დასრულებულია. მიმდინარეობს მოჭიმული იატაკების მოწყობა, სახურავის ჰიდროსაიზოლაციო სამუშაოები და კარ-ფანჯარის პროფილების მონტაჟი. A, B და C ბლოკებში კი ბოლო სართულების ფილები ეწყობა. ყველა მათგანში პარალელურად შიდა და გარე კედლების სამუშაოები მიმდინარეობს. საცხოვრებელი ბლოკებისა და ეზოს სამუშაოები 2026 წლის დეკემბერში დასრულდება. პროექტში არსებული ბინების 75% გაყიდულია. დარჩენილ ბინებზე კი მომხმარებელზე მორგებული გადახდის პირობები მოქმედებს. პირველადი შენატანის გარეშე გადაანაწილეთ ბინის ღირებულების 30% მშენებლობის დასრულებამდე, ხოლო დარჩენილი 70% მშენებლობის დასრულების შემდგომ. შეგახსენებთ, რომ გაყიდვების პირველი ეტაპი Citizen Tower-შიც დაიწყო, რომლის აპარტამენტებზეც 48 თვიანი შიდა უპროცენტო განვადება მოქმედებს.